Litvis Kalak, Kaunas Shigamartul, Universiadezets, Minda Andrea, Pirvelzodebuli, Sahelubis, Kartuli University, Student Ebma, Sportis Hodeshwa, Sahelubashi, ES Parizes, Judoist Ebmas Hodeshwats on it Kategoriashi, Fertzlisada Brinjaus, Medlebi Moibovis, Umaglisis Sablis Murakbe, Makishajupshi, Meoriad Gilitaikaves, Universiadezets Armatabit, ES Pariza, Choburtelma Tamar Kirkitazem. Regbistema, ეს გამარჯობა დიდი ბრძოლით მოიპოვეს, ასევე უულოცა მოჭიდავებს, ზიუდოს მოჭიდავებს, რომელსაც მეორე და მესამე ადგილები გაიმარჯოს და მომავალში უსურებ დიდ წარმატებებს. არიყო ეს ჩვენი მაქსიმუმი, შეგვეძლო ფინალში მოგება, ძალიან ძიმე ბრძოლაში დავამართეთ ორი ქულით. დავამართეთ შაულაის უნივერსიტეტთან, რომელიც ითვლება ლიტვის მასპინძელი გუნდის ეროვნულ ნაკრებად. დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენ უნივერსიტეტს, ყველა ჩვენ იმ ლექტორს, იმ დეკანს და ყველა იმ წარმომადგენელს, ვისაც გული შეტკიოდა ჩვენთვის და ყველას დიდი მადლობა ამ წარმატებისთვის და მათაც უდიდესი წვლილი მიუძღვის ჩვენი წარმატებისთვის.